როდესაც საუბრობთ პლანეტებზე, მკვეთრად არ უნდა გავნიშნოთ სულიერი და ფიზიკური სამყაროები, რადგან ფიზიკურ სამყაროში არსებული მატერია სხვა არაფერია, თუ არა მყარი ენერგია, რომელიც დაშლისას აღმოჩნდება, რომ შედგება სუფთა ენერგიისგან. ამას უკვე მეცნიერებიც აღიარებენ გარკვეულ დონეზე. უფრო ნათლად რომ წარმოვიდგინოთ განსხვავება. სულიერ პლანეტებზე არსებობს ნატიფი ენერგიები, დედამიწის მაგვარ პლანეტებზე კი მყარი ენერგიები, რაც ჩვენს თვალს ნებისმიერი ტიპის მატერიის სახით წარმოუდგება. როგორც დედამიწაზე, ისე ასტრალურ პლანეტებზეც მოგვდავნი ვართ, ოღონდ იმ განსხვავებით, რომ იქ გაცილებით დიდხანს ვცხოვრობთ, ვიდრე დედამიწაზე. ასტრალურ პლანეტებზე დედამიწიდან მოხვედრილი ბავშვების სულები მაშინვე იზრდებიან, ხოლო მოხუცები 25-30 წლამდე ახალგაზრდავდებიან. თუ რომელ სამყაროში მოხვდებით, მნიშვნელოვნად დამოკიდებულია ჩვენს ამჟამინდელ ცხოვრებაზე, აქ, დედამიწაზე. შესაძლებელია, რომ სიკვდილის შემდეგ დედამიწაზე ახალი სხეულით მაშინვე დავბრუნდეთ, ანუ ვრეინკარნირდეთ, მაგრამ შეიძლება რომელიმე ასტრალურ პლანეტაზე გავაგრძელოთ არსებობა. რაზეა ეს დამოკიდებული? უნდა ვიცოდეთ, რომ ის ემოციური სიმწიფე, რასაც დედამიწაზე ვიძენთ, განაპირობებს სულის შემდგომ სხვა სამყაროებში ბედნიერ არსებობას. თუ ამ ცხოვრებაში ვერ გადავწყვეტთ ჩვენ შიგნით არსებულ კონფლიქტებს, მაშინ ვერანაირი სამოთხე ბედნიერებას ვერ მოგვიტანს. ტრადიციული გაგებით, სიკვდილის შემდეგ ასტრალურ სამყაროებში ჩვენი ემოციები 1000-ჯერ მეტად ძლიერდება. თუ ადამიანი ვერ ისწავლის ემოციების კონტროლს აქ, ფიზიკურ სამყაროში, მაშინ ასტრალურ სამყაროში ეს ნეგატიური ემოციები მის სულს შეჭამს და ჯოჯოხეთად უქცევს არსებობას იქ, სადაც იქნება. ფაქტობრივად, ჩვენ თვითონ შევქმნით ჩვენს ჯოჯოხეთს და ის ემოციები, აკვიატებული სურვილები, იქცევიან დემონებად და გაგვიმწარებენ იქ ცხოვრებას. აი სწორედ ესაა ის, რის მიხედვითაც მოვხვდებით სხვადასხვა სამყაროში. საინტერესოა და საკმაოდ ვრცელიც ასეთი ინფორმაციები, რომლებიც ქართულ ენაზე თავისუფლად ნაკლებად არის ხელმისაწვდომი. ამ ინფორმაციებს ძირითადად ეზოთერიკოსები, განსწავლულები და სხვა ვიწრო წრის ადამიანები ფლობენ. შესაბამისი წყაროების მოძიების ნაცვლად პასუხები ჩვენს შინაგან სამყაროზე დაკვირვებითაც შეგვიძლია ვიპოვოთ. ეზოთერიკოსების რჩევით აუცილებელია დავაკვირდეთ ჩვენს გრძნობებს, ემოციებს და განცდებს, დავიწყოთ მათი კონტროლი და ყველაფერს შევხედოთ გვერდიდან, როგორც დამკვირვებლებმა და არა როგორც მონაწილეებმა. მაშინ გაცილებით გაფართოვდება ჩვენი ხედვებიც და აღქმებიც. სასიამოვნო აღმოჩენებს გისურვებთ. მანამდე კი ეს არხი გამოიწერე. გამოიწერე ჩვენი YouTube არხი. ლინკი ჩაშენებულია მთავარ გვერდზე YouTube-ის სიმბოლო აიკონში.